ბაზრის მონოპოლიზების საფრთხე არ არსებობს, აცხადებს Silk Road ჯგუფის დამფუძნებელი გიორგი რამიშვილი Silknet და ჯეოსელი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილების მოლოდინში. ბიზნესი მედიკამენტებზე ანოტაციის ქართულ ენაზე განთავსების ვალდებულების წინააღმდეგია კერძო სექტორის ხმა ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტში. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და მას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. ბიზნეს მედია საქართველოს მიერ შეპასეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის განხილვა წელიწადნახევრის შემდეგაც არ დაწყებულა. საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროებული ერთთვიანი ვადაა დადგენილი. მიუხედავად ამისა, ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს ხოლო იმ დროისათვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომლის სარჩელის განხილვა შეპასეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ შეტანიდან წელიწადნახევრის შემდეგაც არ მომხდარა. ლარის მიმართ ოპტიმისტური მოლოდინი გვაქვს ამის შესახებ TBC ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე ლარის გამყარების ტენდენციის შეფასებისას აცხადებს. მისი თქმით, ლარის გამყარებას დადებითად იმოქმედა როგორც ექსპორტის მაჩვენებელმა, ასევე ფულადმა გზავნილებმა. შესაბამისად, ბანკირს მიაჩნია, რომ ლარის გაუფასურების საფუძველი ამ ეტაპზე არ არსებობს. ინფორმაციისთვის, ბოლო ერთი თვის განმავლობაში ლარი დოლართან მიმართებაში 2.7-დან 2.5 ნიშნულამდე გამყარდა. ლარის მიმართ მოლოდინი გვაქვს პოზიტიური და ოპტიმისტური, რამდენადაც თუ თქვენ დააკვირდებთ სტატისტიკურ მონაცემებს, ექსპორტი გაიზარდა ქვეყნიდან, ნიშნულოვნად გაიზარდა, შარშანდელ წელთან შედარებით 50%-ით არის გაზრდილი ექსპორტი იმ დროს, როდესაც თხილის ინდუსტრია სამხელე დარტყმა მიადგა. ამ პირობებშიც კი 50% გაიზარდა ექსპორტი. ამავდროულად გაზრდილია ჩარიცხვები ქვეყნის მიმართულებით. ლარზე ჩემი აზრით ხანდახან ექნება ხელოვნური ზეწოლა და ზოგჯერ მოქმედებს მოლოდინები, რომელიც სამწუხაროდ არის ხოლმე უარყოფითი და არანაირი საფუძველი უარყოფითი მოლოდინისათვის ლართან მიმართებაში არ არსებობს. Silknetisა და ჯეოსელის შერწყმა გამოიწვევს ბალანს სატელეკომუნიკაციო ბაზარზე. ამის შესახებ Silk Road ჯგუფის დამფუძნებელმა და Silknetis სამეთოყრეო საბჭოს თავმჯდომარემ გიორგი რამიშვილმა განაცხადა. რამიშვილი ამბობს, რომ ბაზრის მონოპოლიზების საფრთხე არ არსებობს. Silknetisა და ჯეოსელს შორის გარიგების ღირებულება მას 53 მილიონი დოლარი შეადგინა. Silknet საკუთარი კაპიტალის გაზრდა დაფინანსება TBC ბანკისა და რეგიონული ბანკების საშუალებით მოუწევს. Silknet და ჯეოსელის შერწყმა გამოიწვევს პირიქით ძალიან კარგ ბალანსს. ორი ძლიერი კომპანია იქნება, რომელიც შეძლებს ძალიან ჯანმრთელ კონკურენციას იმისათვის, რომ გააკეთოს და შესთავაზოს ქართულ აბონენტებს საუკეთესო პროდუქტი. იმიტომ რომ ორივე კომპანია იქნება ძალიან ძლიერი, ძალიან ნოვატორული და ძალიან ჯანმრთელი კონკურენცია იქნება ამ შემთხვევაში ერთი წუთით. გარდა ამისა არის მესამე კომპანია, მობილური კომპანია, რომელიც ძალიან დაბალ ფასებს თავაზობთ აბონენტებს. ეს კიდევ იმას ნიშნავს, რომ ვერავინ ვერ გაზდის ფასებს და ვერავინ ვერ გახდის რაღაცა ისეთ მზარდ ფასების და არ იქნება მოსალოდნელი, რომ ქართულ აბონენტისთვის ეს იყოს პრობლემატიური. ბოლო 2 წელიწადია უცხოელი ინვესტორი ეს კომპანია კონკრეტულად აცხადებს, რომ გადის არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად რეგიონიდან და აქედან გამომდინარე ბოლო 2 წელიწადია კაპიტალურ დანახარჯების თვალსაზრისით Silknet ჯეოსელში დიდი ინვესტიციები არ განხორციელებულა, ხოლო Silknet ამას მოახერხებს, რამდენადაც მათ აქვს სრული მხარდაჭერა ჩვენგან, სრული მხარდაჭერა TBC ბანკიდან და იმ კონსორციუმისგან, რომელსაც ჩვენ ხელმძღვანელობთ და რომელიც ჩვენ შევქმნით. Silknet-მა და ჯეოსელმა გარიგების შესახებ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას ოფიციალურად დღეს მიმართეს. კომისიას სამთვიანი ვადა აქვს, რათა დაიწყოს მოკვლევა და დაადგინოს ექნება თუ არა ამ ტრანზაქციას გავლენა კონკურენციის თვალსაზრისით. ჩვენ არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ სოფლიოში ვხედავთ ფიქსირებული მობილური ქსელების კონვერგაციას. აქ მონოპოლიას ადგილი არ ექნება, იმიტომ რომ მაქტიკომი უკვე ფლობს ასეთ ქსელს, ფიქსირებულ და მობილურ ქსელს ორივეს ერთად. შეიძლება გაჩნდება ოლიგოპოლიური სიტუაცია, თუმცა მომხმარებლისთვის ეს არ არის საზიანო და სახიფათო, იმიტომ რომ ოლიგოპოლიური სიტუაციის შემთხვევაშიც მომხმარებელს შეუძლია იგივე სარგებელი მიიღოს მომწოდებელისგან, როგორცაც მიიღებდა სრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში. განაგრძობთ გადაცემას. ანაკლიის შემდეგ კიდევ ერთი ღრმაწყლოვანი პორტი ფოთში აშენდება. EPM ტერმინალს ფოთმა და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს უკვე მოაწერეს ხელი, რომლის ფარგლებშიც ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმი ფოთის პორტის ტერიტორიაზე დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებასა და ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას აპირებს. პროექტის დეტალები ელენე ჩომახიძის სიუჟეტში.
ფოთის საზღვაო პორტის კორპორაციის კუთვნილ მიწაზე და ჰიდროტექნიკურ ინფრასტრუქტურაში დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. ახალი ნაყარი ტვირთების ტერმინალი წელიწადში დაახლოებით 1,5 მილიონ ტონას სხვადასხვა სახის მშრალი ნაყარი ტვირთების გადამუშავებას შეძლებს და საქართველოს სატრანზიტო დერეფანს ახალ შესაძლებლობებს გაუხსნის. ფოთის საზღვაო პორტის კორპორაცია ჩრდილოეთ ტერიტორიის ფარგლებში ფოთის პორტის ჩრდილოეთის მიმართულებით გაფართოების შესაძლებლობით არის დაინტერესებული, რაც ჩრდილოეთის მიმართულებით ახალი მოლოს და მშრალი ნაყარი ტვირთების საერთაშორისო სტანდარტების ტერმინალებისა და მათთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურის მშენებლობას, განვითარებასა და ექსპლუატაციას გულისხმობს. ბოლო წლებში საქართველოში ბევრი რამ უკეთესობისკენ შეიცვალა. მივხვდავ, რომ ამ ქვეყანაში განვითარების პოტენციალი არის და ხელისუფლებაც თუნდაც საკანონმდებლო კუთხით სწორი მიმართულებით მუშაობს. ჩვენი კონსორციუმი აქტიურად მუშაობას აპირებს ფოთის პორტის განვითარების თვალსაზრისით და შედეგებს სულ მალე ნახავს საზოგადოება. ამ პორტის მეშვეობით ძალიან ბევრი მსხვილი ინვესტიცია და კაპიტალი შემოვა საქართველოში, მე ამის მჯერა. აღნიშნული პროექტის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 100 მილიონი ამერიკული დოლარია, თუმცა საბოლოო თანხის განსაზღვრა ალბათ პორტის პროექტის საბოლოო დასრულების შემდეგ იქნება შესაძლებელი. რაც შეეხება დაფინანსების წყაროებს, ჩვენ ვაპირებთ, რომ ფინანსური რესურსი როგორც ევროპული, ისე ადგილობრივი ბანკებისგან მოვიძიოთ. გეტყვით, რომ ამ ეტაპზე უკვე გვაქვს წინასწარი ზეპირის შეთანხმება რამდენიმე მათგანთან. რაც შეეხება ღრმაწყლოვანი პროექტის არსებობის პოტენციალს, მე მას პოზიტიურად ვაფასებ და მიუხედავად ქართულ ბაზარზე არსებული კონკურენციისა, იქიდან გამომდინარე, რომ აქ ბაზარი საკმაოდ გლობალურია უკვე, ეს პოტენციალი ძალიან მაღალია. მე პირადად ვფიქრობ, რომ კონკურენციის გარეშე ბიზნეს განვითარების პერსპექტივა არ აქვს. ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმში ქართველ და უცხოელ ბიზნესმენთა ჯგუფია გაერთიანებული და როგორც თავად აცხადებენ, მათი მიზანია შექმნა, განავითარონ და მართონ თანამედროვე სტანდარტების მშრალი ნაყარი ტვირთის ტერმინალი. შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ობიექტები ჩრდილოეთ ტერიტორიის ფარგლებში, რომლის წლიური სიმძლავრე 1,5 მილიონ ტონას შეადგენს. კონსორციუმის დამფუძნებლების განმარტებით, აღნიშნული პორტი არაერთ მატერიალურ თუ არამატერიალურ სიკეთეს მოუტანს, როგორც ფოთს, ისე ზოგადად ქვეყანას. არსებული პორტი სამწუხაროდ არ იძლევა მსხვილი ტვირთების მიღების საშუალებას ახალი პროექტის მეშვეობით კი ფოთის პორტში შესაძლებელი იქნება 50,000 ტონამდე ტვირთის მიღება. ჩვენ პროექტს უკვე აქვს როგორც უცხოელი პარტნიორების საქართველოს მთავრობის ხელშეწყობა და მხარდაჭერა. საერთო ჯამში ახალი პორტი 1,5 მილიონ ტონით გაზრდის ტვირთბრუნვას და ცხადია ეს აუცილებლად წაადგება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ პროექტის ფარგლებში დაახლოებით 250 ადამიანი დასაქმდება ფოთის პორტში. ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმის დამფუძნებლების განმარტებით, თუ შესაბამისი უწყებებისგან პროცესუალური საკითხები დაჩქარებულად განიხილება და კონსორციუმს სრული ლეგიტიმაცია ექნება პროექტის დაწყებასთან დაკავშირებით, სამშენებლო სამუშაოები ფოთში მიმდინარე წლის ბოლომდე დაიწყება, ხოლო პირველ სატვირთო გემს პორტი 2020 წლის დასრულებამდე მიიღებს. რატომ ქმნის პრობლემას ფარმაცევტული ბიზნესისთვის მედიკამენტების ანოტაციაზე დატანილი ინფორმაციის მოხმარებლებისთვის ქართულ ენაზე მიწოდების კანონის დონეზე დავალდებულება. საკრებულოს მიერ წარმოდგენილ საკანონმდებლო წინადადებაზე სამშენებლო ჯანდაცვის კომიტეტის სპეციალური ჯგუფი იქმნება. საჭიროა თუ არა სამართლებრივი რეგულირების შემოღება, მაშინ როცა მოქმედი რეგლამენტი ისედაც ავალდებულებს ფარმაცევტულ კომპანიებს მოხმარებლის მოთხოვნის საფუძველზე ანოტაციის ქართულ ენაზე მიწოდებას. რა არგუმენტები აქვს ბიზნესს და რა პოზიცია აქვს ჯანდაცვის სამინისტროს ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტში? ვერ ვხედავ მე პრობლემას დღეს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არის აბსოლუტურად შესაძლებელი რომ მიწვდეს მომხმარებელი ამ ინსტრუქციას, რატომ უნდა გავართულოთ? და რატომ უნდა გავაძვიროთ? ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მედიკამენტებზე ანოტაციის ქართულ ენაზე განთავსების კანონის დონეზე დავალდებულების შედეგი ბაზარზე წამლის დეფიციტი და ფასების მატება იქნება. საქართველოში მოქმედი წამლის რეგისტრაციის რეჟიმების გათვალისწინებით შეუძლებელია იმპორტიორმა მოახერხოს და ქვეყანაში ქართულენოვანი ინსტრუქციით შემოიტანოს მედიკამენტები. მცირე ბაზრიდან გამომდინარე წარმოებელს არ უღირს შეფუთვაში ქართულ ენაზე ჩადოს ინსტრუქცია. პარალელური იმპორტის შემთხვევაში პროცესი კიდევ უფრო რთულია, რადგან ასეთ დროს მწარმოებელი არ არის საქმის კურსი თუ რომელ ქვეყანაში ხორციელდება იმპორტი.
შეუძლებელია რომ დღეს იმპორტიორმა მოახერხოს და ქართულენოვანი ინსტრუქცია შემოიტანოს. არ უნდა განვიხილოთ როგორც ჩვენ ახლა მხოლოდ ქაღალდი და ეს არის მთელი წარმოების პროცესი, თუ გვინდა რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ კანონიერად და წესიერად და ამიტომ ამ წარმოებას ჭირდება გადაწყობა, ჭირდება ჯერჯერობით ელემენტარულად ჭირდება GMP სტანდარტის მქონე წარმოებები საქართველოში და ჩვენ სანამ არ გვექნება ჩვენი ეროვნული GMP-ის კომისია, მე მაგალითად მიმაჩნია რომ ეს ძალიან ადრევია ამაზე საუბარი. ფარმაცევტული ბიზნესი ამბობს, რომ დღეს საფთიაქო ქსელებში ქართულ ენაზე ანოტაციებზე ხელმისაწვდომობა პრობლემას არ წარმოადგენს, რასაც ჯერ კიდევ 2015 წლის 20 აპრილის დადგენილება არეგულირებს. შესაბამისად, ბიზნესი წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებების საჭიროებას ვერ ხედავს. კითხვა არის, რომ რა პრობლემაა, რომ მივაკრათ ეს ქაღალდი. დავიწყოთ იქიდან, რომ ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში იმ რეალობაში, როცა ისედაც შესაძლებლობა არის ინსტრუქციის მიღების, პირველ რიგში ვქნით კიდევ ერთ საკონტროლო მექანიზმს, იმიტომ რომ იმის წარმოიდგინეთ, რომ მიკრა ეს უბრალოდ ქაღალდის მიკრა რომ იყოს, ეს არის ინსტრუქცია, რომელსაც პაციენტი უნდა ენდოს, ხო ესე? და ჯერ ალბათ ამასაც კონტროლი უნდა, ვირას აკრავს, როგორ აკრავს, დაუშვათ დაკვრის დროს ფიზიკურად, თუ დააზიანა წამალი, ხოლო ეს ხომ არის ამის შესაძლებლობა, ხო? ანუ კიდევ ერთი კონტროლის ჯაჭვს ვქნით, კონტროლის საგანს ვქნით, ისეთ რეალობაში, სადაც კონტროლის მექანიზმები დამეწმუნდეთ ძალიან მწირია. ჯერჯერობით ძალიან მწირია, თუნდაც მედიკამენტების ხარისხის კონტროლის. ანუ ჩვენ ახლა ვცდილობთ შევქმნათ კიდევ ერთი კონტროლის საგანი. არც ოფიციალური წერილობითი განცხადებით, არც ცხელხაზზე შემოსული ინფორმაციით, არც ერთი მომხმარებლისგან ჩვენ არ მიგვიღია სააგენტოს ინფორმაცია, რომ მათ მოითხოვეს საფთიაქში ქართულენოვანი ინსტრუქცია და საფთიაქო დაწესებულებამ ვერ უზრუნველყო ქართულენოვანი ინსტრუქციის მათი მიწოდება. ფარმაცევტული ბიზნესის პოზიციაზეა ჯანდაცვის სამინისტროც, როგორც ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოში განმარტავენ, წარმოებლებისთვის შეფუთვებში ქართული ანოტაციის განთავსების დავალდებულება შესაძლოა მათთვის მომგებიანი აღარ აღმოჩნდეს, რამაც მათი ბაზრიდან გასვლა და შესაბამისად მედიკამენტების დეფიციტი გამოიწვიოს. ალტერნატივა, რაც შესაძლოა იდეის დონეზე გაჩნდეს, იმპორტიორებისთვის შეფუთვების გახსნა და მასში ქართულენოვანი ანოტაციების ჩადების დავალდებულებაა, თუმცა სამინისტრო აქაც სერიოზულ საფრთხეს ხედავს. თუ მიეცა შესაძლებლობა იმპორტიორს, რომ მას და იმპორტიორების რიცხვი ძალიან დიდია, რომ გახსნას ეს შეფუთვა და მასში ჩადოს ინსტრუქცია, მაშინ ეს არის წარმოების ელემენტი და მაშინ ასეთმა იმპორტიორებმა უნდა იყონ წარმოების ნებართვა და წარმოების ნებართვა ეხლა რადგანაც საკითხი დგას, რომ ჩვენი მწარმოებლებიც აუცილებლად უნდა გადავიდნენ GMP-ის სტანდარტზე და შესაბამისად რომ ჩვენ ამჟამითი ბიზნეს ძალიან მკაცრ მოთხოვნებს აუყენებთ. ამ შემთხვევაშიც ყველა მათგანი ვერ შეძლებს ასეთი ტიპის მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ეს გამოიწვევს ბაზარზე ცირკულირებადი პროდუქციის შემცირებას და შესაბამისად ასევე იმოქმედებს ფაზებზე. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილს მიაჩნია, რომ საკითხის კანონის დონეზე დარეგულირებით შეიზღუდება კონკურენცია და ეს გამოიწვევს ასევე ფასების ზრდას. მათ ეჭვი აქვთ, რომ შესაძლოა მსგავსი ინიციატივა პარალელური იმპორტით დაკავებული ბიზნეს სუბიექტების საქმიანობის ხელის შეშლით იყოს მოტივირებული. ეს ღია კარის მტრევას გავს ეს ინიციატივა, რაგიღა ერთი რომ საკანონმდებლო დონეზე ეს რეგულაცია არსებობს, მეორე მხრივ მოსახლეობას ხელმისაწვდომობა საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრული აქვს. ქართულენოვან გამოყენების ინსტრუქციებზე და მესამე მე მგონია რომ საერთოდ ესეთი ინიციატივები უნდა წამოვიდეს მხოლოდ მას შემდეგ რაღაცა პრობლემა რომ კრიტიკულ სახეს მიიღებს ან თუნდაც ერთეული შემთხვევები მაინც დაფიქსირდება ამ პრობლემის არსებობისა. მედიკამენტის ანოტაციაზე დატანილი ინფორმაციის ქართულ ენაზე მიწოდების მიზნით სამართლებრივი რეგულაციის შემოღებაზე ჯანდაცვის კომიტეტის სამუშაო ჯგუფის ფორმატში იმსჯელებს. სანამ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღება, მომხმარებლებს უფლება აქვთ მედიკამენტების შეძენის დროს საფთიაქო ქსელებში ქართულენოვანი ინსტრუქციების მიწოდება მოითხოვონ.
ეკონომიკის სამინისტრო შენობის იჯარაში წლიურად $900,000 იხდის, ამის შესახებ სახელმწიფო აუდიტის ანგარიშია საუბარი, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ეხება. ანგარიში ასევე ვკითხულობთ, რომ სამინისტროს მიერ ვერ იქნა წარმოდგენილი ხარჯეფექტურობის ანალიზი, რითაც შესაძლებელი იქნებოდა სხვადასხვა ალტერნატივის დანახარჯისა და სარგებლის შედარება. ეკონომიკის სამინისტროს მიერ აუდიტის ამსახურისთვის მიწოდებული ინფორმაციის მიხედვით უწყების გაერთიანების შემდეგ გამოთავისუფლდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული შენობები, სადაც 2018 წლის პირველ კვარტალამდე გადავა სამინისტროს აპარატი და ქონების ეროვნული სააგენტო და შესაბამისად საიჯარო ქირის გადახდა აღარ გაგრძელდება. თბილისში 420 დევნილი ოჯახის გაზიფიცირების სამუშაოები მიმდინარეობს, რისთვისაც დევნილთა და განსახლების სამინისტროს ბიუჯეტიდან 200,000 ლარამდეა გამოყოფილი. ბაგებში წყნეთის გზატკეცილზე მდებარე სამუშაოები დღეს დედაქალაქის მერმა და მთავრობის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. ამ დასახლებაში ბუნებრივი აირის სარგებლობას თებერვლიდან შეძლებენ, რაც შეეხება მთელი ქვეყნის მასშტაბით დაგეგმილ სამუშაოებს, როგორც ეკონომიკის მინისტრის მოადგილე რომეო მიქაუტაძე აცხადებს, მთავრობას წელს 20,000-მდე აბონენტის გაზიფიცირება აქვს დაგეგმილი. ამჟამად მიმდინარეობს დაერთებების სამუშაოები. დღეს მდგომარეობით დაახლოებით 60-80 ოჯახია უკვე, ვინც სარგებლობს ბუნებრივი აირით. მე წინა საარჩევნოდ, როდესაც აქ ვიმყოფებოდი, მაშინაც გავაჟღერე, რომ ჩვენ აუცილებლად განვახორციელებდით ამ პროექტს. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ყველა ოჯახში დამონტაჟებულია სპეციალური გაზის დეტექტორები. იმ შემთხვევაში, თუ ღმერთმა ყველა დაიფაროს, გაჟონვა მოხდება, ავტომატურად გაითიშება სისტემა, რომ ყველანაირი საფრთხე იქნეს აცილებული. მთავრობა მხარს უჭერს გაზიფიცირებას ქვეყნის მასშტაბით და არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დაგეგმილი, რომელიც ახლა მიმდინარეობს და რომელიც უახლოეს მომავალში დაიწყება. საერთო ჯამში დაახლოებით 20,000 აბონენტი გაზიფიცირდება ამ წლის განმავლობაში. ჩვენმა თანამშრომლებმა თამუნა ქემერტელიძე, მეკა ბაშარულმა და ანა ლაპიაშვილმა, რომლებიც 19 იანვრიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში სტაჟირებას გადიან, მოგვიმზადეს სიუჟეტი, ხვალიდან კი ჩვეულ სამუშაო რეჟიმს დაუბრუნდებიან. BMG-ში შეგახსენებთ საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის გამარჯვებულებს, აცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში და საერთაშორისო კვლევისა და გაცვლების საბჭო აირექსი. ბიზნეს მედია ჯორჯია გამარჯვებულად ღია კონკურსის წესით შეირჩა. ნახოთ სიუჟეტი. საქმიანი მაყურებლებისთვის ამჯერად ფლორიდიდან, ჯექსონვილიდან, ქალაქი, რომელიც შტატებში ფართობით ნომერ პირველი არის. ჩვენი მასპინძელი კი WJCT, ადგილობრივი საზოგადოებრივი მაუწყებელი. ისინი დაფინანსებას მხოლოდ 10% იღებენ ბიუჯეტიდან. ბევრი საინტერესო ხდება ამ კარს მიღმა და მოდით ერთად ნახოთ. მასპინძლობას და გიდობას აქ ჩვენ Karen Higgins-ი გაგვიწევს, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში ჩვენი მასპინძელი იყო. Hello Karen. Hi, welcome. This is our main on-air studio. ეს არის რადიო სტუდია, ჩვენი რადიოს მთავარი სტუდია, საიდანაც დილის და შუა დღის გადაცემები გადის. აქედან მაუწყებლობენ ток-შოუებიც. ხმის ინჟინრები აი ამ კომპიუტერიდან მართავენ ეთერს. ყველაფერი დიჯიტალიზებულია. Which keeps the radio station running throughout the day. ძალიან საინტერესო კორიდორია, სხვათა შორის, სადაც შეხვდებით რადიოს კიდევ ერთ განყოფილებას, სადაც ბევრ მუსიკალურ დისკს ერთად ნახავთ და ეს უკვე რელაქს რადიო. This is the studio of our music director. ეს არის რელაქს რადიოს მუსიკალური რეჟიმის სტუდია, ძალიან ბევრი ჩამწერით და CD დისკით. მე მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ოთახია. კარენი გავაცრეთ სამუშაო პროცესი მთელ რადიოში რომ არ ჩავშალოთ და ზოგადად მთლიან საზოგადოებრივ მაუწყებელს, ხოთა შორის ეს რადიო 65%-ს ავსებს შემოსავლებისას მთელი საზოგადოებრივი მაუწყებლებისა და აი უნდა შევხვდეთ ახლა კიდეც ნინას, რომელიც როგორც გიორგი ამბობს, და აქცია BMG, ანუ წამოგვიყვანა ამერიკაში. ნინა, გამარჯობა, როგორ ჩაიარა ამ კვირამ პრინციპში, თითქმის დასრულებული არის, რა შედეგს ვიღებთ? ძალიან მოხარული ვარ, რომ მე მომეცა საშუალება თქვენთან ერთად წამოსულიყავი ჯექსონვილში. ორი სიტყვით გეტყვით ჩვენი პროგრამის შესახებ, რომ 2010 წლიდან ხორციელდებით, აირექსი ახორციელებს და დაფინანსებული არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ. თქვენთან ერთად მეც მომეცა საშუალება, რომ გავცნობოდი, როგორ მუშაობს საზოგადოებრივი მაუწყებელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასევე მენახა ადგილობრივი კერძო ტელეკომპანიისა და გაზეთის მუშაობის მეთოდები, გქონდა საინტერესო შეხვედრები მენეჯმენტის, ახალი ამბების
ტექნოლოგიების წარმოების, გაყიდვების თემებზე და ჯერ კიდევ არ დამთავრებულა ასე რომ ვფიქრობ რომ ძალიან წარმატებული. ალბათ მივხვდით რომ ძალიან დატვირთული ერთი კვირა იყო და ძალიან საინტერესო, ასე რომ ჩვენ აქ არ ვასრულებთ, შევხვდებით. From the studios of NBC 12 and ABC 25. ეს უკვე First Coast News-ის newsroom-ია, სადაც ჟურნალისტები დილიდან ჯერ აი ამ კუთხეში დაფასნა გეგმაა მთელი დღის გამოშვებას და შემდეგ უკვე რამდენიმე საქმეს ერთდროულად ითავსებენ. რობოტიზებული კამერები სტუდიის განუყოფელი ნაწილია და მართალია ჩვენი პროდიუსერები უკვე დიდი ხანია, რაც ამ სტატუსით არიან აქ წარმოდგენილები, მაგრამ მე მგონი წამყვანისკების გადასარევად მოერგეს, როგორ მოგეწონათ ერთკვირიანი ვიზიტი. საოცარი იყო მართლა და პირველი რაც აქ ჩამოსვლის თვალში ხდება, ეს არის ხარჯების ოპტიმიზაცია. მინდა ჩვენს უკან მუშაობენ ჟურნალისტები, რომლებიც არ არიან მხოლოდ ჟურნალისტები, ითავსებენ კამერამენის, მემონტაჟის, გრაფიკოსის, ცხოველის, ყველაფრის, რომ ერთი ადამიანი აკეთებს ყველაფერს. მე მგონი კარგია ეს რომ დავნერგოთ რა სიტუაცია. სარევი და ჩვენ ახლა ვართ First Coast News-ის სტუდიაში შესანიშნავში აბსოლუტურად, იმიტომ რომ აქ არის რობოტიზებული კამერები. ასევე აქვს შესანიშნავი პროგრამა, რომელიც Associated Press-მა შექმნა სპეციალურად ტელევიზიებისთვის და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ოცნება რომ ჩვენ შევძლოთ ამ პროგრამის გამოყენება ჩვენი გააცემების დამზადებისთვის და დიდი მადლობა აირექს და მედია პარტნიორობის პროგრამას რომ მოგცა ეს შესაძლებლობა რომ ჩვენ ამ ვიყავთ ახლა დღეს ამს. მაგრამ დარჩენას არ ვაპირებთ, BMG-ის გუნდის წევრებს სულ მალე დავუბრუნდებით. რომელი ქვეყანა გახდა 2018 წელს ყველაზე ინოვაციური და რა გეგმები აქვს კალიფორნიის შტატს 2030 წლისთვის უცხოეთის სიახლეები ტრადიციულად ლევან თაღიაშვილმა მოგიმზადეთ. ამერიკის შეერთებული შტატების ნავთობის ექსპორტი რეკორდული სისწრაფით იზრდება. ენერგეტიკის საინფორმაციო ადმინისტრაციის სტატისტიკის მიხედვით 2017 წლის ოქტომბერში ქვეყანას დღეში 1.7 მილიონი ბარელი გაქონდა ექსპორტზე, რაც 2015 წლის მონაცემებთან შედარებით 4-ჯერ მეტია. შეგახსენებთ, რომ ამჟამად ნედლი ნავთობის ფასი ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე $66.11 შეადგენს. ვიეტნამი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკაა, რესურსების მოზიდვის მიზნით უცხოელი ინვესტორებზე 6.5-ჯერ მეტ აქტივს გაყიდის. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ბლუმბერგთან ინტერვიუში განაცხადა, რომ პრივატიზაცია შეეხება ისეთ ლიდერ კომპანიებს, რომლებიც ძირითადად ენერგეტიკის სფეროში მოღვაწეობენ. შეგახსენებთ, რომ ვიეტნამის ეკონომიკა 7%-ზე მეტით გაიზარდა 2017 წელს. მისი მთლიანი შიდა პროდუქტი კი დაახლოებით $205 მილიარდ მეტს შეადგენს. კალიფორნიის შტატის გუბერნატორის ჯერი ბრაუნის თქმით, მისი მიზანია, რომ 2030 წლისთვის შტატს 5 მილიონი ელექტრომანქანა ჰყავდეს, რათა შექმნას უკეთესი გარემო მოსახლეობისთვის და ფერმერებისთვის. ამჟამინდელი მონაცემებით კალიფორნიაში უკვე 350,000 ელექტრომანქანაა ექსპლუატაციაში და 2025 წლისთვის 250,000 დამტენის სადგურის მოწყობაა დაგეგმილი, რაც ჯამში $2.5 მილიარდი ღირებულების პროექტს ითვალისწინებს. 2018 წელს ისტორიაში პირველად შეიძლება $1 ტრილიონი ღირებულების კომპანია ვიხილოთ. CNN Money-ის ინფორმაციით ტექნოლოგიური კომპანიები წელს განსაკუთრებით დიდ მოგებას ელოდებიან, რომლის ტენდენციაც 2017 წელს უკვე შეინიშნებოდა. კომპანიების სიაში შედიან ისეთი გიგანტები, როგორიცაა Apple, Amazon, Facebook და Google. აღსანიშნავია, რომ 4-ვე მათგანს აქვს შანსი ისტორიულ მაქსიმუმს გადააჭარბოს და $1 ტრილიონი ნიშნულს გადაცდეს. 2018 წლის ბლუმბერგის ინოვაციების ინდექსის მიხედვით ყველაზე ინოვაციური ქვეყანა სამხრეთ კორეა გახდა. მეორე და მესამე ადგილებს კი შვედეთი და სინგაპური ინაწილებენ. აღსანიშნავია, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატები პირველად ვერ მოხვდა ათეულში. სიაში ასევე შედიან ისეთი ქვეყნები, როგორიცაა გერმანია, შვეიცარია, იაპონია, ფინეთი, დანია, საფრანგეთი და ისრაელი. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. დროებით.